ქართველი მოგზაურების დიდი ნაწილი, რომლებიც საქართველოშიც ბევრს მოგზაურობენ და ქვეყნის ფარგლებს მიღმაც ამბობენ, რომ ჩვენი ქვეყანა დასასვენებლად ერთ-ერთი ყველაზე ძვირი მიმართულებაა. მაღალ ფასებს ლოგიკურად სერვისის მაღალი ხარისხი უნდა მოსდევდეს. თუმცა სპეციალისტების შეფასებით საქართველოს შემთხვევაში ასე არაა, რაც კიდევ დამატებითი სტიმული ხდება აქ ჩამოსვლისგან თავი შეიკავონ. საბერძნეთში კუნძულზე არ მაქვს დაპლაპარაკი სანტორინიზე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძვირიანი დასვენებელი ადგილია ევროპაში, ჩვეულებრივ კუნძულებზე, სადაც ჩვეულებრივ მოკვდავებით დავდივართ. მაგალითად, შესანიშნავ პლაჟზე, სადაც არის ქვიშა და უსუფთავესი წყალი, თქვათ, ორი შეზლონგი რო აიღო, ოღონდ შეზლონგი ისე შეზლონგები არ არის, რომელიც ჩვენთან არის ზღვაზე. არის ბილდი და კომფორტული, თავისი კომფორტული მაგიდით, კომფორტული ქოლგით, მთელი დღე ამ შეზლონგების დაქირავება ჩდება 17-დან 20 ევრომდე. მთელი დღე. იქვე გაქვს მენიუ შეზლონგის გვერდზე და თქვათ, ნებისმიერი კოქტეილი ღირს 8-10 евро დაახლოებით. ლუდი 3 евро ნახევარი, 3 евро, 4 евро, საჭმელები, თქვათ 10-12 евро, პიცა, სპაგეტი. სპეციალისტების განმარტებით, სტუმარ მასპინძლობის სექტორში სერვისის ბოლო პერიოდში გაუარესება პირდაპირ უკავშირდება ევროპელი დამსვენებლების ნაკადის კლებას. რაც უფრო ნაკლები ევროპელი გვეყოლება ქვეყანაში, მით უფრო დაბალი სერვისი გვექნება ქვეყანაში და ყოველწლიურად ჩვენი სერვისის დონე ჩადის დაბლა. ის რაც ისჩვენებს ჩვენ ბევრი ვიმუშავეთ და სერვისის დონე ავწიეთ, ეხლა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სერვისის დონე მიდის უკან და უკან, იმიტომ რომ ფიზიკურად ჩვენი ესე ვთქვათ სერვისის მომხმარებელი სტუმრები გაცილებით ყოველწლიურად უფრო ნაკლები და ნაკლები გვყავს. შესაბამისად, ჩინეთიდან, აზიიდან და ინდოეთიდან და გახსოვს ქვეყნებიდან ჩამოსულ სტუმრებს დიდი სერვისი ნამდვილად არჩევდებათ. გაცილებით ნაკლებია წლევანდელ წელს ევროპიდან შემოსული ტურისტები, თუმცა მათი დაბალანსება მოხდა ინდოელებით, ჩინელებით და გახსოვს ქვეყნებით. რაოდენობიდან გამომდინარე შემოსავლები არ არის ნაკლები. ჰოტელიერების უმეტესობა კატეგორიულად უარყოფს, რომ საქართველოს დასასვენებლად ძვირადღირებული მიმართულებაა. მაია მახათაძე, რომელიც ტურიზმის მენეჯმენტით წლების განმავლობაშია დაკავებული, საწინააღმდეგოს დამტკიცებას მარტივი ბიზნეს ფორმულით ცდილობს. თუკი ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი ADR, ანუ ჩვენი საშუალო გაყიდვების ფასი არ არის მზარდი სხვა ყველა წინა წლებთან შედარებით და დგას იგივე ნიშნულზე. ან შეიძლება ითქვას, ჩამოდის ცოტა კიდე უფრო დაბლა, მაშინ მე ვერ დავეთანხმები მოსაზრებას, რომ საქართველოს გადადის ძვირადღირებულ, ანუ იკითხება როგორც ძვირადღირებული დესტინაციური ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ გამოდის, რომ ფასი ბიზნესში არ გაგვიზრდია. თუკი ჩვენი საშუალო გაყიდვების ფასი არ იმატებს, მაშინ როგორ გავზარდეთ, ხო? მით უმეტეს თან თუ გავითვალისწინებთ, როგორია ჩვენი ხარჯვითი წონა შემოსავალთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში კიდევ ერთ-ერთი ფიგურა არის პროფიტი, ანუ მოგების პროცენტი. თუკი ჩვენი მოგების მარჟა არ იზრდება, იმიტომ რომ ჩვენი ფასი არ არის გაზრდილი და სახარჯო ნაწილი გაიზარდა, მაშინ გამოდის არა თუ იზრდება, არამედ მოგების ციფრი იკლებს. ამ ყველა დანარჩენი, ამ ანალიზიდან გამომდინარე, მე ვერ დავეთანხმები მოსაზრებას, რომ საქართველოს გახდა ძვირადღირებული დესტინაცია. შეესაბამება თუ არა დამსვენებლის მიერ გადახდილი ფასი მიღებული მომსახურების ხარისხს. აქ ყველა ერთხმად თანხმდება, რომ სერვისი ფასს ბევრად ჩამორჩება და ამ მხრივ საქართველოს ბევრი აქვს სამუშაო. ზოგადად მომსახურების დონეში ძალიან გვიჭირს შესაბამისად მომსახურება და ის ფასები, რასაც ჩვენ თავაზობთ ქვეყანა ზოგადად, არის აბსოლუტურად არ მოდის ერთმანეთთან კორელაციაში და ყალიბდებით როგორც რაღაც ერთ-ერთ ძვირ მიმართულებად, სადაც იხდი იმაზე ბევრად მეც, ვიდრე შენ იღებ. და ყველაფერი ასევე ფასებიც რო შევადაროთ, კიდაც საბერძნეთს ვთქვათ, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მიმართულება ევროპაში და არ არის ვთქვათ საბერძნეთი, ბულგარეთი და რუმინეთისნაირი დაბალი დონის ქვეყანა, მაგრამ არც გერმანიის და საფრანგეთის დონის ქვეყანა არ არის, განვითარების დონით, ეკონომიკური დონით. აი ჩვენს და საბერძნეთს შორის არის ძალიან დიდი განსხვავება, არის ალბათ 20-30 წელია მინიმუმ განსხვავება ჩვენ შორის. ეს ფასები, რაც არის სასტუმროებში იქნება თუ ნებისმიერ სხვა ტურისტულ მომსახურებაში, დღესდღეობით არ ასახავს ნამდვილად იმ რეალობას, რასაც ჩვენ აქ ვახვედრებთ. უფრო მეტი გვინდა მომსახურების ნაწილში. მე არ მინდა დავუკარგო ჩემს კოლეგებს გაწეული ღვაწლი ამ ინდუსტრიაში, თუმცა იმასაც გეტყვით, რომ ჯერჯერობით აქ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს. ცოტა განწყობა, ანუ
ცოტა განწყობის ნაწილში თითქოს რაღაცა გაუბრალოვდა ამ სფეროში დასაქმება. აქ ცოტა სახელი გაგვიტეხა იმანაც, რომ ცოტა არასტაბილურები ვართ, იმიტომ რომ როგორც კი პატარა ხმაურია სადმე ქვეყანაში ან მსოფლიო ჭრილში პირდაპირ ისახება ტურიზმზე. ამ დროს გვიჭირს დასაქმებული შენარჩუნა. ბოლო 5 წელი ესე რომ გამოვყოთ, აი მთელი 20-25 რო ავიღოთ, ბევრნაირი მოგზაურის სხვადასხვა დივერსიფიცირებული პროდუქტი გაჩნდა ტურიზმში, მისი საფასო ნიშნის მიხედვით. 2025 წლის იანვრიდან ივნისის ჩათვლით შემომსვლელი ტურიზმიდან ქვეყნის საერთო შემოსავალმა $1,971 მილიონი შეადგინა. როგორც წესი, დასვენების ხარჯები მოგზაურობის ფორმატზეა დამოკიდებული. დღეში დასასვენებლად მინიმალურად 150-250 ლარი უნდა გაითვალისწინოთ. რაც შეეხება მსოფლიოს ძვირადღირებულ ქვეყნებს. Forex კომპლექსის კვლევის მიხედვით, ისლანდია 2025 წლის ყველაზე ძვირადღირებული ტურისტული ადგილია, სადაც დასვენების ყოველდღიური ხარჯი $401-ია. მას მოსდევს ავსტრალია, სადაც ყოველდღიური ხარჯები დაახლოებით $280 შეადგენს. რეიტინგში მესამე ადგილს იჭერს მექსიკა, დღეში $145 ხარჯით. კანადაში ერთი დღე დასვენება $241 დაგიჯდებათ, არაბთა გაერთიანებულ საემიროებში 218, იამაიკაში 151, დომინიკის რესპუბლიკაში 148, დიდ ბრიტანეთში $256, გერმანიაში $258, იტალიაშიც $258.